მოგესალმებით, მე ვარ ქეთი ცერცვაძე, მათემატიკის მასწავლებელი. დღეს და შემდეგ გაკვეთილზე გადავიმეორებთ პროცენტებს. ვისაუბრებთ დღეს პროცენტებზე, ზოგადად რა არის პროცენტი შეგახსენებთ, ოპერაციებს პროცენტებზე, რაც მარტივია, მაგრამ ხანდახან გვერევა ხოლმე, დიდებსაც კი ერევათ ხოლმე. შემდეგ გაკვეთილზე უკვე მარტივ და რთულ პროცენტზე ვისაუბრებთ. მოდით სანამ გადავალთ პროცენტზე, გავიხსენოთ 10 წილადები და მივიდეთ პროცენტამდე. ესე იგი, ჩვენ ვიცით, რომ წილადს, რომელსაც მნიშვნელში აქვს 10-ის ხარისხები, 10 ხარისხად 1, 10 ხარისხად 2, 10 ხარისხად 3, შეგვიძლია წარმოვადგინოთ 10 წილადის სახით. აი ესეთი აღნიშვნები შემოვიტანეთ ესეთი წილადებისთვის და დავწეროთ 0.1 მიათედი, 0.1 მიასედი, 0.1 მიათასედი, ხო? ჩვენ ვიცით, რომ წილადის წარმოდგენა შეგვიძლია 10 წილადის ფორმით, 10 წილადის წარმოდგენა შეგვიძლია წილადის ფორმით. ყველა 10 წილადის წარმოდგენა არ შეგვიძლია, პირველ გაკვეთილს დავუბრუნდები. მაგალითად, 0.17 შეგვიძლია წარმოვადგინოთ 17 მიასედი. აი ესეთი წილადის სახით. თუ გვაქვს 10 წილადი, რომელიც არის პერიოდული, შეგვიძლია რომ 17 99-ედი. შეიძლება 10 წილადი იყოს შერეულ წმინდა პერიოდული არის და არის ესეთი 0.1.17 პერიოდი, შერეული პერიოდი. პერიოდი რას ნიშნავს, რომ 17 ესე მუდმივად გრძელდება. ანუ 17 რომ გავყოთ 99-ზე, მივიღებთ 0.17 პერიოდში. ყველა 10 წილადი არ წარმოდგინდება წილადის სახით და იმას უკვე ირაციონალური რიცხვები დავარქვით. ეს შეგახსენეთ. ახლა მოდი გავიხსენოთ რა არის პროცენტი. პროცენტი სიტყვა ნიშნავს პერცენტუმ, ამ სიტყვისგან წამოვიდა და ნიშნავს ყოველ მეასედში. ანუ მეასედ ნაწილებისთვის, ანუ მეასედი ნაწილებისთვის კიდევ შემოვიღეთ აღნიშნვა პროცენტი. 1%. ანუ როცა გვაქვს, ვამბობთ პროცენტს, ყოველთვის გულისხმობთ მეასედ ნაწილებს, ხო? ანუ როცა არის ფასდაკლებები, როცა არის გარკვეული პროცენტი ნებისმიერ თემაში, უბრალოდ ხშირად ფასდაკლებებზე უფრო ვაქცევთ ხოლმე პროცენტის მნიშვნელობას. ნებისმიერ სიტუაციაში ხელფასის მატება სიტყვაზე, რატო ესეც ბედნი კარგი მომენტია დიდებისთვის, ხო? ანუ ითვლება პროცენტებში. ესე იგი, პროცენტი არის წილადი 1 მიასედის შესაბამისი, x-ი პროცენტია x-ი მიასედი. 100% არის 100 მიასედი, ანუ 1 მთლიანი. ეს არის პროცენტი. მოდი ახლა შევიხსენოთ კავშირი პროცენტს წილადსა და 10 წილად შორის. 10% ნიშნავს 1 მიათედ, ანუ 0.1 მიათედი. 20% ნიშნავს 20 მიასედს, ანუ მეხუთედ ნაწილს, რომელიც 10 წილადად 0.2 მიათედი ესე ჩაიწერება. 25% არის 25 მიასედი, იგივე 1/4. 50% 50 მიასედი, იგივე 1/2, ან 0.5 მიათედი. 75% არის 75 მიასედი ნაწილი, რა 3/4-ის ტოლი, ან 0.75 მიასედი. 100% არის 1/2, როგორც თქვით. 125% რა იქნება? 125 მიასედი, იგივე 5/4, ან 1.25 მიასედი. 200% არის 2 მიასედი, იგივე 2/2. ახლა განვიხილოთ 16.5 მიათედი პროცენტი. ანუ პროცენტი ხომ მიასედ ნაწილს ნიშნავს, ანუ ბუნებრივად არის 16.5 მიასედი, რაც არის 165 მიათასედი, ხომ ესეა? ანუ წილადის მრიცხვი და მნიშვნელი გავამრავლოთ 10-ზე და შეგვიძლია წარმოვადგინოთ 0.165 მეათასედი, როგორც 10 წილადი. ესე იგი, დავიმახსოვროთ, პროცენტს წილადსა და 10 წილად შორის არის კავშირი, ბუნებრივია კავშირია, ნაწილებზე ვსაუბრობთ, ხომ? ან თელზე და ნაწილებზე. როგორ იქნება 1/3%? ანალოგიურად ნიშნავს მეასედ ნაწილს, ანუ ეს იქნება 1/3%, ანუ როგორც წილადი. და ჩვენ ვიცით, რომ როცა მნიშვნელში გვაქვს ესეთი 3, ის არის გაყოფა პერიოდული, 10 წილადს მივიღებთ, არ სრულდება, ხომ? სასრულად წილადს არ მივიღებთ. მოდით ახლა განვიხილოთ ესეთი ამოცანა, რომ ისე განვიმეოროთ, ეს ყველაფერი დაწუნებული ვარ, იცით. სკოლის მოსწავლეთა
35% თამაშობს კალათბურთს, ესე იგი კალათბურთს ამოვიზეროთ. 35%, 40% ფეხბურთს, ფეხბურთს შევამოკლოთ. 40%. Და რამდენი მოსწავლეა სკოლაში თუ აი აქ აღარ ჩანს სიტყვაზე არც ფეხბურთზე და არც კალათბურთზე არის 320 მოსწავლე. მოდი აი ესე აქ არ ჩანს პირობა. ანუ ვიცით რომ ფეხბურთი ანუ სკოლაში არ ვიცით რამდენი მოსწავლეა, კალათბურთზე დადის 35%, ფეხბურთზე 40 და სპორტით დაინტერესებული არ არის დანარჩენი 320 მოსწავლე. ესე იგი, რაც დარჩა არის 320 მოსწავლე. ახლა ნახეთ, რამდენი პროცენტი დარჩა რომ გავიაზროთ. ესე იგი, კალათბურთში 35% დადის, ფეხბურთზე 40, ესე იგი, სულ სპორტით. მხოლოდ ამ ორი სახეობა, ესე იგი, დანარჩენი სპორტის სახეობა დაუშვათ რომ არ აინტერესებთ. დადის 75%. რამდენი დარჩა? ანუ ვისაც სპორტი არ აინტერესებს, არც ფეხბურთი, არც კალათბურთი, საერთოდ არის დარჩენილი 25%. ანუ ეს დარჩენილი 25%-ს შეესაბამება 320 მოსწავლე. ახლა ნახეთ, ამ ამოცანას ხსნით ხოლმე ორნაირად. ერთი არის ესე პროპორცია: თუ 25%-ს შეესაბამება 320 მოსწავლე, მაშინ 100% შეესაბამება x-ი. ეს არის ერთი გზა. ანუ აქ შეგვიძლია მარტივად განვიხილოთ, ნახეთ, ანუ ჯვარედინი ნამრავლის წესით და რო არ გავართულოთ საქმე, 25 4-ჯერ გაიზარდა რო 100% მემოღო, ესე იგი 304 4-ზე უნდა გავამრავლო, ხომ? ანუ რამდენჯერაც ერთი, იმდენჯერ მეორე უნდა გავზარდო, იმიტომ რომ პირდაპირ პროპორციული დამოკიდებულება გვაქვს. ანუ 320 გავამრავლოთ 4-ზე 1000 280 მოსწავლე, ან მეორე ნაწილი, მეორენაირად ზეპირად რო ვიანგარიშოთ, 25% არის მეოთხედი. ესე იგი, თუ სკოლის მეოთხედი არის 320, მაშინ თლიანი იქნება 4-ჯერ 320. ანუ გინდა პროპორციით წავალთ თუ უბრალოდ ნაწილებში ვიფიქრეთ, იმიტომ რომ ესენი ხო დაკავშირებული ერთმანეთთან. იქნება ერთნაირი პასუხი, ხომ? ანუ თავარია კონსტრუქციულად და თანმიმდევრულად იფიქროთ. პროცენტებში და პროპორციით ჩაწერთ თუ უბრალოდ ნაწილებში იფიქროთ, თავარია ერთნაირად და სწორად. ტოლობიდან ტოლზე სწორად გადავიდეთ. ახლა წარმოვადგინოთ წილადი და აწილადი პროცენტის სახით. ანუ ჩვენ ვიცით უკვე პროცენტი როგორ წარმოვადგინოთ წილადის სახით. ახლა უკუღმა, პირიქით. თქვა გვაქვს 3/5 და მინდა წარმოვადგინო პროცენტის სახით. განმარტების თანახმად მე ვიცი რომ მე ასეთ ნაწილებს ქვია, ხო? ანუ მე 3/5 უნდა წარმოვადგინო ისეთ წილადად, რომელსაც ნიშნულში 100 აქვს. ანუ 5 უნდა გავამრავლო 20-ზე რო 100 მივიღო. ესე იგი, თუ წილადის ნიშნული გავამრავლე, რიცხვიც უნდა გავამრავლო 3-20, ანუ მივიღე 60 მიასედი იგივე 60%. ეს იმ შემთხვევაში თუ ნიშნულში გვაქვს 5, 10, 25, 20, 50 მარტივია 8-ს. მაგრამ ნუ 8 კიდე 1000-თან მიდის. Ну, ესე მოდი ვთქვა 3-5, 10 25 50, მაგრამ თუ გვაქვს უკვე 7, უკვე რთულია. რა რიცხვზე უნდა გავამრავლოთ 7, რომ ნიშნულში გქონდეს 100. ვერ ნახავთ ესეთ მთელ რიცხვს, ხომ, ნატურალურ რიცხვს. ეხლა რა არის? ჩვენ შეგვიძლია 3/7 გავამრავლოთ 1-ზე. მე უფლება გვაქვს 3/7 გავამრავლოთ 1-ზე. ეს ხო იგივეა, 1 ხო იგივე 100%-ის შესაბამისია. 1 მთელი ხო იგივე 100%-ია. ესე იგი 3/7 გავამრავლო 100%-ზე. იგივეა 300/7%. აი ეს მარტივი გარდაქმნა გამარტივებით გავაკეთე. ამის მერე ვიმახსოვრებთ. იმისათვის რომ 10 წილადიან წილადი გაწარმოვადგინოთ პროცენტის სახით, საკმარისია გავამრავლოთ 100%-ზე, ხომ? ანუ მაგალითად 0.14 რამდენი პროცენტია? 14 მიასედი. რამდენი? 14%. ხომ ესეა? თუ პროცენტი გვინდა რომ წილადათან 10 წილადად ჩავწეროთ, მაგალითად 7%, უნდა გავყოთ 100-ზე. ხომ? ანუ 0.7. ანუ 10 წილადზე და პროცენტში არის ესეთი კავშირი. 10 წილადს ვამრავლებთ 100-ზე, უწევთ პროცენტის ნიშანს, პროცენტს ყოფთ 100-ზე და უბრალოდ 10 წილადად ჩავწერთ.
ეს არის მექანიკური დამახსოვრება, რასაც ხშირად ყოველთვის ესე არ გადაიყვან ნიშნულში, მაგრამ შინაარსი რასაკვირველია უნდა იცოდეთ. ნიშნულში უნდა კონდეს 100, რომ ჩავწეროთ პროცენტი. ყოველთვის ვერ ხდება ამის წარმოდგენა, ხანდახან ნიშნულში გვაქვს ისეთი რიცხვები, რომ ვერ წარმოვადგენთ, ამიტომ ძალიან მარტივია, ვამრავლებთ 1-ზე 1-ში 100 და აი ეს წესი მოდის აი აქედან. რიცხვის პროცენტის პოვნა. ვიპოვოთ რიცხვის პროცენტი, ნიშნავს ვიპოვოთ რიცხვის ნაწილი და ჩვენ ვიცით, რომ ვიპოვოთ 20-10% ნიშნავს ვიპოვოთ 20-10 ნაწილი. ანუ იგივე 20-1. ანუ ვიპოვო 20-1, რას ნიშნავს? 20 გავამრავლო 1-ზე. ანუ იგივე რა არის? 20 გავამრავლო 0-ზე. და გამოვიდა 2. ამის შემდეგ მარტივად ხშირად რიცხვის პროცენტის საპოვნელა დროს და ხშირად არა უბრალოდ გირჩევთ უკვე თქვენ სასაქში, პირდაპირ უნდა პროცენტი წარმოადგინოთ აწილადის სახე და გამრავლოთ. ხშირად, ანუ უკვე თქვენ სასაქში უნდა შეგეძლოთ პროცენტის გამოთვლა ზეპირადაც. Ну, ანუ უბრალოდ აწილადების შესაბამისობის დადგენა და უფრო მოკლე გზებით ანგარიში. აი მაგალითად, 80-15%. როგორ უნდა ვიპოვოთ? 80 გავამრავლოთ 15-ზე. იგივეა წარმოვადგინოთ აწილადის სახით. 0-15-ზე. და 80 გამრავლებული 0-15-ზე რამდენიც არის, ის არის პასუხი. მოდი გავამრავლოთ. 8-5=40. 0-4-ს ვიმახსოვრებთ. ანუ 8-1 როაიქად 120, ანუ არის 1.2. ხო? მარტივია. აი ყველაზე შეცდომა, რომელსაც ხშირად უშვებენ ხოლმე, 5%-ის 10% რამდენიაო და მანდარის ხოლმე ხშირად, აი მსგავს პროცენტის პოვნაში ხდება ხოლმე შეცდომების დაშვება. 5% ხომ არის 0.05. ანუ 5%-ის 5% არის რომ 0.05-ზე გავამრავლოთ 0.1-ზე. ანუ 5%-ია 0.05, ჩანაწერით გამოთქვით 5%-ი. გავამრავლოთ 0.1-ზე, 1-ზე და მივიღებთ 0.05-ზე. Ну, а ეს არის პროცენტის პროცენტი. ახლა პირიქით. განвихილოთ. არიცხვი, ბერიცხვის რამდენი პროცენტია? ეს იყო რიცხვის პროცენტის პოვნა, იგივეა რიცხვის ნაწილის პოვნა, უბრალოდ მეასედებში. არიცხვი ბეს რამდენი პროცენტია? იგივეა არიცხვი ბეს რა ნაწილია? ანუ არიცხვი ბეს, აი მაგალითად, აი ეს გაფერადებული მთლიანის რამდენი ნაწილია? 6/8. ვიტყვი ხომ? ანუ გაფერადებული არის 6, სულ არის 8, 6/8 ნაწილი. თუ ამის პროცენტებში გამოსახვა მინდა, როგორ უნდა გამოვსახო? 6/8 უნდა გავამრავლო 100%-ზე. აი ამდენია გაფერადებული, რაც არის 3/4 გავამრავლოთ 100%-ზე, ანუ 75%. ამის მერე წესი რო ჩამოვაყალიბოთ. არიცხვი ბერიცხვის რამდენი პროცენტია? ა შეფარდებული ბესთან გამრავლებული 100%-ზე. აი ესე. აი ამდენი პროცენტია. მე მგონი არ არის ახლა რთული, ხო? აი მაგალითად, კლასში 30 მოსწავლეა. მოსწავლეებიდან მხოლოდ 6 არის სპორტით დაკავებული. კლასის რამდენი პროცენტია დაკავებული სპორტით? ანუ 6-30-დან, ანუ 6-30-ის რამდენი პროცენტია? რა ნაწილია 6-30-ის? 6-20-ი. ანუ ამდენი ნაწილი და პროცენტებში უნდა გამოვსახოთ, ხო წილადი? ანუ 6-20-ი გავამრავლე 100-ზე, ანუ მივიღე 2-1, 1 უკაცრავად. 6-1-1/5 გავამრავლოთ 100-ზე. არის 20%. დღევანდელ გაკვეთილზე უკვე დრო ამოგვეწურა, გავიხსენეთ მთავარი ოპერაციები პროცენტზე, გიტოვებთ დავალებას და შემდეგ გაკვეთილისთვის გთხოვთ გაიხსენეთ პროცენტები, 50-5%. იპოვეთ ეს პროცენტები და ან პირიქით 3-5-ის რამდენი პროცენტია? 0.4-1/5, 0.1-ის რამდენი პროცენტია? მსგავსი ტიპის საკითხები გთხოვთ ნახეთ ამოცანათა კრებულებში, ხვაბერიძის თოფურის ან დანარჩენი ამოცანათა კრებულებში და რაც შეიძლება ბევრი ამოცანა მაგალითი ამოხსენით მათ, ვინც ემზადებით გამოსებისთვის. ვიც არა,
აუცილებლად ამოხსენით მინიმუმ ეს საკითხები, იმიტომ რომ ნებისმიერ ასაკში თქვენ დაგჭირდებათ ყოველდღიურ ცხოვრებაში პროცენტებთან ურთიერთობა. დაგემშვიდობებით შემდეგ გაკვეთილამდე.